გამარჯობა, მე მოხეტიალე წიგნი ვარ, ჩემმა პატრონმა სამოგზაუროდ გამომიშვა. გამიყოლე, წამიკითხე და რომ დაასრულებ სადმე დამტოვე. მსგავსი წარწერით წიგნები ახალციხეში ნებისმიერ ადგილზე შეიძლება იპოვოთ. Პირველი მოხეტიალე წიგნი ახალციხეში 4 აპრილს გამოჩნდა. თემურ გოგოლაძემ სკვერში მირზა გელოვანის 100 ლექსი დატოვა. სამხრეთის კარიბჭემ კი აქციას ორგანიზებული სახე მისცა. გააკეთა გვერდი Facebook-ზე სახელწოდებით მოხეტიალე წიგნები ახალციხეში და ქალაქში 3 წიგნი გაუშვა. ბოლო 3 დღეში ახალციხის ქუჩებში უკვე 10 წიგნი ხეტიალობს. რამდენიმე მათგანს მპოვნელი უკვე ჰყავს. Studentma Mariam Gelashvilma Akhaltsikhis parkshi Daniel Penakis romanivit sakitkhavi ipova. Mas shemdeg rats mokhetiale tsignebis shesakhep sheitqo aktsiashi tavadats chaerto. Tsigni ras tsams mas visats ars tsams Akhaltsikhidan samugzaurod Abasthumanshi tsavida. Khalbatonma romelmats tsigni Akhaltsikhis tsentshi ipova gvitkhra rom Abasthumanshi tsaiigebs, tsaiikitkhavs da ukan Akhaltsikheshi daabrunebs. ადგილობრივები ამბობენ, რომ აქციის შესახებ იციან, თუმცა გამოკითხულთა უმეტესობას არც მოხეტიალე წიგნი შეხვედრია სადმე და არც თავად გაუშვია წიგნი სახეტიალოდ. მე აქ არ შეხვედრია მაგალითად მე თვითონ. დღეს გამომვლინდი დავიდებდი. ტელევიზორში კი მოვკარი ყური, მაგრამ ეს ვერ გავერკვიე რას ნიშნავს და როგორ არის. კი ვიკითხე, მაგრამ ვერც იმისგან ვერ გავიგე ინფორმაცია, რომ რას ნიშნავს. დღეს წიგნიერი არ არის, ვიცით გაეროს მონაცემები, ბევრი ახალგაზრდა ერიდება წიგნების კითხვას და кай შედეგს გამოიგებს. მეგონი დაინტერესდება ამ ციგნითაც. თუნდაც ერთი კაცი თუ დაინტერესდეს ეს პლუს იქნება. აქციაში ჩართვა მარტივია. სასურველ წიგს უკეთებთ შესაბამის წარწერას და ტოვებთ ქალაქში. პარალელურად წიგს უღებთ ფოტოს და აგზავნით Facebook-ის გვერდზე მოხეტიალე წიგნები ახალციხეში, იმისთვის რომ წიგნის შესახებ ადგილობრივებმაც გაიგონ.